მორჩა ილიას ბრძოლა, ყველა ვიცით რა შედეგითაც და ამერიკელების კომენტარები უცხო არ არის ახლა რომ გადავლა წავიდოდა, მაგრამ ქართველი ხალხის მხრიდან ზოგადად მოდი ვისაუბროთ ერში რატომ არის პრობლემა. ჯერ ხო გაღმერთება აბსოლუტურად ყველა შეგვიძლია ნებისმიერი ადამიანის, მაგრამ გადავლა საერთოდ უმარტივესად შეგვიძლია, ხო? ერში არის გაუნათლებლობის პრობლემა სხვადასხვა ასპექტში. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სპორტზე მაქვს საუბარი. ეს არის ერი, რომელიც ილია თოფურიას აღმერთებს, ხვიჩა კვარაცხელიას აღმერთებს. ამავდროულად ეროვნული ნაკრები თუ ვინმე ისეთ ნაკრებთან წააგებს, ან ცუდი პერიოდი დაუდგება დროებით და მომენტალურად ამბობს, რომ წვანე საფარზე და სტადიონზე უნდა დარგოთ ათესონ კარტოფილი, იმიტომ რომ ეს ჩვენი საქმე არ არის. მაგრამ მეორე დღეს, როდესაც ხვიჩა კვარაცხელია ხდება ჩემპიონთა ლიგის მფლობელი, როცა ილია თოფურია ხდება, მე რამდენად იცავს უკვე თავის ქამარს. რა თქმა უნდა, მაშინვე ზუსტად ეს ადამიანები გამოხტებიან და აღმერთებენ ზუსტად იმ სპორტსმენებს, რომელსაც მეორე დღეს, რა თქმა უნდა, თუ რაიმე ისე არ წავიდა, გადაულიან. აი ეგ არის რა. სამწუხაროდ ძალიან გული მწყდება მე და სამწუხაროდ რეალობაა, რომ ძალიან დიდი ნაწილი ვერ ხვდება სხვადასხვა სფეროებს, ვერ ხვდება იმ შრომას, რასაც ეს ხალხი გადიან და გარდა იმისა, რომ უბრალოდ არ წაუვიდა შეიძლება თამაში იქნება, ბრძოლა იქნება, თუ რაც იქნება, ან რაღაც კონკრეტულ მიზნისთვის ხო ხდება ეს ყველაფერი რა. უბრალოდ არ გვესმის და ეს უნდა ვაღიაროთ რა და ძალიან ცოტას გვესმის და გარდა იმისა, რომ არ გესმის, ხარში მაინც დაუდექი რაღაც სოლიდარობა გამოხატე, პირიქით გაამხნევე, რომ ძლიერი დაბრუნდეს. არა. ძალიან გული მწყდება.